ძალიან კაია რომ გამოდის პირველი სპორტული არხი, იმიტომ მე როგორც სპორტსმენი ტელევიზიას თუ უყურებ, უმეტესობა უყურებ სპორტულ არხებს და რაც უფრო მეტი არის, უფრო გახარებული ვარ და იმედი მაქვს საქართველოში ერთხელ რომ ჩავთავ ტელევიზიას, იქნება პირველიდან 30-მდე სპორტული არხები, იმიტომ სპორტსმენი ვარ და ის მაინტერესებს და ყველანაირად ხალხისთვის და ბავშვებისთვის ყველასთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ საქართველოში კიდე იხსნება პირველი სპორტული არხი და წარმატებას გისურვებ და რამდენჯერ დამპატიჟებთ მოვა.